პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილია ფორმულა სტუდიაში. დიდი მადლობა ბატონო პაატა მობრძანებისთვის. ჩვენ მოვისმინეთ გაეროში ოკუპანტი რუსეთის საურმადგელის განცხადება. მან სიტყვა სიტყვით წაიკითხა ქართული ოსნების პოლიცსაბჭოს რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნებული განცხადება. ასევე მოვისმინეთ ქართული ოსნების საურმადგელეს, მათ შორის ივანიშვილის პრემიერს ირაკლი კობახიძეს, მათ თქვა რომ დიდი გეგმები აქვს და ასე შემდეგ. რა არის მიზანი ხელისუფლების? რაზე არის გათვლა თქვენი შეფასებით და რა პროცესებს ვადევნებთ ჩვენ ახლა თვალყურს? ვინაიდან ეს ხდება მედის არჩევნების წინ? მე მაინც გონია რომ ამდენი წლის ამბავი ეხლა გაახსენდა თვითოდიას, ეხლა აქტიურობენ. ჩემი აზრით მთავარი მათი ამოცანა აშკარად აგებენ არჩევნებს, აშკარად მათ არ ყოფილი თხმები და დამაჯერებლობა თავიანთ პოლიტიკაში და ამიტომ ეხლა გაახსენდეს ყველა, უკვე ყველა წითელ ხაზს გადაცდნენ და მაშინ როცა უკრაინაში ომი მიდის და უკრაინა ჩვენთვის იბრძვის და შანსები საქართველოს გაუჩნდა იმისა რომ ეხლა და სამუდად მოვიცნოთ რუსეთის ოკუპაცია, ოღონდ გადაიერჩენონ ხელისუფლება, აპირებენ რუსეთის საქმიანობის და პოლიტიკის გამართლება საქართველოში, რაც ეს რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს? არა, არ უნდა იყოს, ამან არჩევნებმა უნდა ჩვენს წარმატებული არ უნდა იყოს, იმიტომ რომ თავად ჩვენი ამოცანა უნდა იყოს დღეს აუხსნათ, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი ქცევა. ეს არ არის რაღაც შეცდომა, ეს არის ისინი შეგნებულად ღალატობენ ქვეყანას, იმიტომ რომ დღეს ამდენად სად იყვნენ? მე ნაცნობობას ვაკრიტიკებდი 2008 წელს ნამდვილად და ამის ერთხელაც არ დამიხები, ამის უკვე, მაგრამ დღეს ამის დრო არ არის. მაშინ ყველაფერი ნაცნობობა ამის გამო წააგო არჩევნები 12 წელს. მორჩა დასულდა. ამეთ ხმა არ მოუღია საერთოდ. არც 2008 წელს, არც 12 წელს 20 მე ვლაპარაკობდი, ხო? ეხლა რატო გაიხსენეს? ამდენად სახდებოდა ქვეყანაში. ხოლმე იმიტომ რომ დღეს გაუჭიდათ მათ არჩევნებში. ბატონო პატა, როგორ ფიქრობთ, ეს შესაძლოა იყოს რიტორიკის დონეზე თუ ჩვენ შესაძლოა ვნახოთ კონკრეტული ქმედებები და გადაწყვეტილებები? ჯერ ერთი უკვე განცხადება გუშინდელი, ყველაზე უფრო საშინელი, ყველაზე უფრო ცინიკური და ანტისახელმწიფოებრივი, რატო? იმიტომ რომ მათ ახალი გარემოება შემოიტანეს უკვე არსებულ რაღაც გარკვეულ სურათში. ახალი გარემოება არის ის, რომ მათ დააბრალეს დასავლეს. ვიღაცებმა დაავალეს ნაცნობმოძრაობას და ნაცნობმოძრაობამ დაიწყო ომი რუსეთის წინააღმდეგ. ვინ არიან ეს ვიღაცები? ამაზე პასუხი უნდა აგონ. სასამართლო, მე არ ვიცი მათ რა აქვს თავში, მაგრამ სასამართლო ჩატარეს უბრალოდ აი ამის გამო, მათ უნდა დაამტკიცონ, ვინ იყოს ვიღაცები, თორემ 2007 წელს აქ ჩამოდიოდა ყოველ კვირას ვიღაცა. სოლანა, კონდოლიზა რაისი, შტაინმაიერი და მუდმივად ცდილობდნენ თავიდან აერედებინათ საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის აგრესია. ვინ არიან ეს ვიღაცები? თუ მთელი დასავლეთი საქართველოს ეხმარებოდა რუსეთის წინააღმდეგ. ამიტომ ეს ძალიან სახიფათო თამაში წამოიწყეს მათ თავის წინააღმდეგ, მაგრამ ისინი ფიქრობენ ხოლმე მოკლე ვადებზე. მათ თავი ამოცანა დღეს როგორმე მიბობღდნენ არჩევნებამდე, ამიტომ მიგონებენ ასეთ ანტისახელმწიფოებრივ ან როგორ ფიქრობთ ბატონო პატა, ეს არის ინდივიდუალური მათი ინიციატივა, ზოგადად მათი ბუნება ასეთია, ანტიდემოკრატიული, ანტისახელმწიფოებრივი, მოღალატეობრივი, თუ პირადად თქვენი შეფასებით ეს ინსტრუქციებს იღებენ რუსეთიდან? როგორია თქვენი შეფასება მიმართულებით? არ მგონი ეს ძალიან გავს ქართულს. ხო, მთავარი ინსტრუქცია რუსეთიდან არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ანტიდასავლური. ანუ მთავარი ამოცანა არ გავიგივდეთ უკრაინასთან, რომ ისაც მოხდა 2008 წელს, ეს არის რუსეთ საქართველოს ომი, ისაც ხდება დღეს უკრაინაში, ეს არის რუსეთ უკრაინის, ეს არის რუსეთის იმპერიალისტური ომი. ესა ჩვენ არადოს არ ვიქ, ყველა თავი ჩვენი ამოცანა არის არადოს არ ხდება ჩვენი გაიგივება უკრაინასთან, რომ ჩვენ ერთად, ჩვენ და უკრაინა ვართ ორადორი სახელმწიფო დედამიწის ზურგზე, რომელიც რუსეთის ნეოიმპერიალიზმის აგრესიას განიცდის. 2008 წელს ეს იყო საქართველო და ეს გრძელდება დღეს უკრაინაში. მასწავლდება ნინო წილოსანის განცხადება, მან თქვა რომ 2008 წლის ნატოს ჩანაწერი გარკვეულწილად მაპროვოცირებელი იყო ომის პროცესის დაწყებისო. ჩვენ ამგვარი ტიპის განცხადებები არაერთხელ მოვისმინე და ახლა როდესაც საუბრობთ პარტნიორების წინააღმდეგ განცხადებებზე და აგვისტოს ომის კონტექსში, ესეც არის მათ შორის განცხადება, რომელიც შესაძლოა შეფასდეს როგორც ანტიდემოკრატიული და ანტისახელმწიფოებრივი. ამიტომ მათი თავი ამოცანა დღეს არ ამოვარდნენ რუსულ კონტექსტიდან და მუდმივად დასავლეთი იყოს დარტყმის ქვეშ. ეს არის თავი, არა ნატოში, არა ნატო და არა ევროკავშირი, მათი მთავარი ლოზუგი. არა იმდენად დიახ რუსეთი, თუმცა სხვა გზა არ აქვს, საქართველოს სხვა გზა არ აქვს. ან უნდა იყოს დასავლეთის, თქვათ ასე, ორბიტაზე, ან რჩება რუსეთი, რჩება, კი არ უბრუნდება, რჩება რუსულ ორბიტაზე, იმიტომ რომ საფრთხეობა რუსეთი აქ ყოველთვის მოცულათა წარმოდგენილი. თუ ჩვენ თვითონ წინააღმდეგობა არ გავუწევთ, თუ შე მდინარეს წინააღმდეგობა
ცხოვრებას არ უწევ, დინარეს მიყავხარ ის. ეს ანუ ჩვენ ვართ რუსული კონტექსტში და საკითხია სერიოზული ძალისხმევა, ამიტომ ნატოში, ამიტომ კონსტიტუციაში ჩანაწერიც ამიტომ გაჩნდა, რომ ვალდებული იქნება ყოველი მთავრობა, რომ შეასრულოს საკონსტიტუციო ვალდებულება. ამიტომ ისინი უკვე არ ხვევენ კონსტიტუციას. მათ აუცილებლად უნდა მოეთხოვონ სამართლებრივი პასუხი, იმიტომ რომ მიდიან კონსტიტუციის წინააღმდეგ და მიდიან სახელმწიფოს ინტერესების წინააღმდეგ. და ამაზე როგორი უნდა იყოს თქვენი აზრით, ერთის მხრივ ქართული პოლიტიკური სპექტრის ოპოზიციის გამოხმაურება არამარტო რიტორიკის დონეზე, არამედ ქმედებების დონეზეც და მათ შორის იმით, როდესაც ჩვენ ხედავთ მათ რეგიონებში, როდესაც ესაუბრებიან მოქალაქეებს სხვადასხვა ქალაქსა და სოფელში, რა უნდა იყოს მათი მთავარი გზავნილი? უნდა იყოს თუ არა მათ შორის ხილება ქართული ოცნების დეზინფორმაციაში და ახსნა საზოგადოების, რომელთაც ჯერ კიდევ შესაძლოა შეროდეს ქართული ოცნების ამ ანტისახელმწიფოებრივი რიტორიკის რაღაც დონეზე მაინც და კითხვები ქონდეს ამ მიმართულებით წინახელისუფლებასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან, როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში ოპოზიციის საპასუხო რეაქცია, რათა მოქალაქებმა სწორი არჩევანი გააკეთონ იგივე 26 ოქტომბერს? აი დღეს ალბათ გუშინ ღამით ალბათ უფრო გაეროში გამოვიდა რუსეთის წარმომადგენელი და პირდაპირ სიტყვასიტყვით გაიმეორა არდამალა, რომ ეს იყო ქართული ოცნების განცხადება. აი ეს არის ხო სიტყვა შვენიერი, როგორ ვახსენო, მაგრამ შვენიერი მაგალითი თუ როგორ უნდა იქნას გამოყენებული, რომ ეს არის რუსული პოლიტიკის გაგრძელება, რომ დაავალეს ვარ დაავალეს, ფაქტია რომ მხოლოდ რუსეთი უწონებს ქართულ ოცნებას და ამ განცხადებას. ამიტომ ამაზე უნდა იყოს აგებული, რამდენად რუსეთში გვაბრუნებს ჩვენ ქართულ ოცნებას და რუსეთში ჩემი თაობა და პრომწოსთაობაც უკვე ვიყავით და ვიცით რა არის. ამიტომ ძალიან დამაჯერებელია ჩვენ ვილაპარაკოთ, რომ ქართულ ოცნების ანტისახელმწიფოებრივი და ანტიკონსტიტუციური ხაზგასასმელია, რომ ქართული ოცნება არ ღვევს კონსტიტუციას, ისინი ეწინააღმდეგებიან საქართველოს სახელმწიფოს ინტერესებს. ამიტომ და ერთადერთი სახელმწიფო, ვინც ამას უწონებს, ეს არის ხოლდახოლოდ ეს რა ქვია რუსეთი. ამიტომ მუდმივად უნდა ჩანდეს რა განსხვავებაა, როცა მთელი გაეროს წამყვანი დასავლური სახელმწიფოება დღეს გააკეთეს ბრწყინვალე განცხადება საქართველოს მხარდასაჭერად, რუსეთს მოყავს მაგალითად თუ როგორ ეს ამდენი ქვეყნის წარმომადგენელი იდგა. რა თქმა უნდა, ეს ის ხალხია, მარტო იდგა. რა თქმა უნდა, ეს ის ხალხია, ის სახელმწიფოები უბრალოდ ვისაც კობახიძე და ქართული ოცნება აერთიანებს გლობალურ ომის პარტია და ასე და ისე იქ შეხვედრების დროს ნაცნობ მოძრაობასთან ბოდიში ქართული ოცნებასთან ამორჩევა უნდა კითხოს, როცა თქვენ მოითხო დასავლეთიდან ფაქტებს, გვითხარი ერთი ფაქტი, ვინ არის ეს გლობალური ომის პარტია, რომელიც არავის არ გაუგია დედამიწის ზურგზე გარდა საქართველოსი, მონდავეთშიც არ გაუგია, სომხეთში არ გაუგია. აი როდესაც აქამდე იყო საუბარი 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებით, მუდმივად ეს იყო დისკუსია, როდესაც ახლოვდებოდა ხოლმე აგვისტოს თვე, აი ვინ დაიწყო მი დადანაშაულება პოლიტიკურ პარტიებში, ისმოდა ურთიერთბრალდებები განსაკუთრებით ნაციონალურ მოძრაობასა და ქართულ ოცნებას შორის, თუმცა ახლა ხელისუფლებამ არამარტო ოპოზიციას დაარტყა, სამიზნეში ამოიღო ჩვენი დასავლელი პარტნიორები და ღია დაადანაშაულა ისინი. ეს არის ახალი გარემოება, ამაზე საჭიროა ოპოზიციკა ქართული ოცნების დაჟა, როცა ამის საშუალება გვქონდა, იმიტომ რომ ამის შერჩენა არ შეიძლება. ეს არის სერიოზული პოლიტიკური განცხადება, ეს არის ვიღაცის რაღაც პრესკონფერენცია, პარტიის განცხადება. ამიტომ ამაზე უნდა ეგოს, თუ სასამართლო რამე იქნება მაინც წინააღმდეგი ვარ სასამართლოებისა პოლიტიკური ხასიათის, მაგრამ აქ უკვე ჩანს სამართლებრივი პასუხისმგებლობა აი ამ განცხადებაში, რომ პარტია თვლის, რომ ვიღაცამ გარედან დაგეგმა ეს 2008 წლისობი. თუ ვინემ გარედან დაგეგმა, ამას უკვე არსებობს პუტინის ცნობილი უკვე გამოთქმა, რომ უკვე 2007 წელს დაგეგმილი იყო ომი საქართველოს წინააღმდეგ. რაღაცეც და ყველაზე მთავარი საერთაშორისო სასამართლოების დასკვნა არსებობს არაერთი სტრასბურგის და ჰააგის. საერთაშორისო სასამართლოები მაინც საუბრობენ კონკრეტულ მონაკვეთზე 8-დან 12 აგვისტომდე და შემდგომ. და პუტინი აღიარებს 7 წელს რომ დაგეგმილი იყო და ამ დროს ქართულ ოცნებას ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე შემოაკ კონცეფცია თითქოს და დასავლეთმა დაგეგმა ეს ყველაფერი რუსეთის წინააღმდეგ საქართველოს ხელით, ისე როგორც დღეს დასავლეთმა გაიმეორა ივანიშვილი 29 აპრილს, რომ ისე როგორც დღეს უკრაინას ეხმარა უკრაინას დაუგეგმა დასავლეთმა ომი რუსეთის წინააღმდეგ. და ახლა ისმით ბატონ პატა, ივანიშვილის მთავრობა და მისი პრემიერი ირაკლი კობახიძე აცხადებს, რომ არ მიდიან ხელისუფლებიდან, ამბობენ რომ 12 წელი კვლავ უნდა იყვნენ მართველობაში. ჩვენ ნახეთ გუშინ იმედის ეთერში სახელისუფლებო არხზე გორბის კვლევა 99%-ზე მეტი აქვს სახელისუფლებო პარტიას. აქამდე ქართული ოცნების ლიდერები საუბრობდნენ საკონსტიტუციო უმრავლესობაზე და ასე შემდეგ. თქვენი აზრით, აი რომ შევაფასოთ ქართული ოცნების ეს რიცხვები, რაც დაიწერა, აი როგორ უყურებთ თქვენ ამ ყველაფერს? Ну, аж аж карди მეორებელი მასაც უკვე დაგეგმეს.
და გორბი მას ეს გაიმეორა. გორბი არის ქართული ორგანიზაცია. ჩვენ მისი დასინია მაგალ საერთაშორისო დონის ორგანიზაციებს, რომლებიც თოსოფლიოს ჩატარებენ კვლევებს და ამ მათ შორის თქვენ ტელევიზიას მათ იმას იყენებს და გორბი არის სახელმწიფო კვლევის ინსტიტუტი, რომელიც ყოველთვის ციფრებს აჯეს ისე, როგორც ლაპარაკობს კობახიძე. და კობახი 60% კობახიძის ფრაზა, ციფრი არის. აშკარა არის რომ ისინი აპირებენ ამ ციფს შესაძლებელი საბოლოო ჯამში უკვე საბოლოო შედეგი ეს თქოს სახიფათო განცხადება და სახიფათო ტენდენცია რომ ისინი აპირებენ რაღაც ფორმით ეს ციფრი მიიღონ. მე იმედია რომ ქართულ საზოგადოებას ამას არ შეარჩევ. თავარი დღეს ამოცანა ჩვენი არის როგორმე რომ ყველა მივსარჩევნებზე რათა არ შედგეს გაყალბების მაღალი პროცენტი. ეს რა თქმა უნდა ამის ძალიან მაღალი შანსები არსებობს. აი არჩევნები ახსენეთ და მინდა კითხოთ ოპოზიციის როლზე ამ ნაწილზე თქვენ როგორ შეაფასებდით ხელისუფლების ოპონენტების პოზიციონირებას მუდმივად აქცენტი კეთდებოდა გადაუწყვეტელ ამ მომჩევაზე როგორ ფიქრობთ დაკმაყოფილდა თუ არა ეს სეგმენტი ამ ეტაპზე და თქვენი შეფასებით გადაუწყვეტელმა ამ მომჩევლმა უკვე უნდა იპოვოს თუ არა საკუთარი ვთქვათ ფავორიტი პარტია ჯერჯერობით გადაუწყვეტელი ამურჩეველი გადაუწყვეტელია ყველასათვის. ამიტომ ნუ გვაქვს სიმშვიდე, ნუ გვექნება სიმშვიდის განცდა, რომ თითქოს გადაუწყვეტელი ამურჩეველი მხოლოდ ოპოზიციას მიცემს ხმას. ბოლო მომენტში არა გამორცხული, რომ ჩვენ არ ვიცი ქართულსა როგორ მოიქცევა, ბოლო მომენტში არა გამორცხული, რომ გადაუწყვეტელი ამურჩევლის რაღაც გარკული ნაწილმა ისე ქართულსებას მიცემს ხმა. ეს არის რეალობა, კეთილი ვინებოდა ეს გავიცოდეთ. ამიტომ ამურჩეველს სჭირდება გარდა პოლიტიკური განცხადებებისა კონკრეტული დაბიჯები სოციალურ საკითხებში, მაგალითად განათლებაში, ჯანდაცვაში, მათ უნდა იცოდნენ, იგივე მესიჯები უნდა მიიღოს ადგილობრივ თვითმმართველობამ, ვინც დღეს ემსახურება ქართულოცნებას. მე ვიცი, მე მთელ ჩემი ცხოვრება მუშაობ სახელმწიფო დაწესებულებებში, სხვადასხვა რეჟიმებთან. იქ ხალხი არის, რომელიც ემსახურება სახელმწიფოს. აბსოლუტურ უმრავლესობას არ უნდა ემსახურებოდეს რუსეთის სახელმწიფოს. ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ მათ უნდა მიიღონ რაღაც შეტყობინება, პოლიცია უნდა მიიღო შეტყობინება, უსაფრთხოება უნდა მიიღო შეტყობინება, რომ ისინი მომავალში არ მოემსახურებიან პოლიტიკურ პარტიას, მოემსახურებიან სახელმწიფოს. ანუ ყველა უნდა კონდეს შიშის ფაქტორიც შეხვდეს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათ გარდა პოლიტიკური ქოთას დაპირისპირებისა ქართულოცნებასთან, რაც არის აბსოლუტურად საფუძვლიანი და დამაჯერებელი, ყოველ ოჯახმა უნდა იგრძნოს, რას ღებულობს თუ ხელისუფლება იცვლება. მის მასივარში როგორ გამოჩნდება ეს ყველაფერი, ამ და არა მარტო ტელევიზორში. რა თქმა უნდა, ამიტომ ოპოზიცია ძალიან კარგია, როგორ დაჯგუფდნენ, შეიძლება უკეთესი ყოფილიყო, მაგრამ ეხლა რაც დაჯგუფდა, ესეც კარგია. ოთხი სუბიექტი გამოიკვეთა, მეტრაკლებად შეფთვის პირადად მისაღებია. მე უკვე ხედავ, სად შეიძლება ჩემი თავი მიბობო ამ ოთხში. ბევრი ადამიანი ესეა, მაგრამ ეხლა მე მაინც სუპოლიტიკით არ დაინტერესებს ისევ გამსხველების გაფართოების რესურსი. კი ბატონო, გასებოს. თუ გაფართოვდე კიდე უფრო გამსხველდებია ხომ კარგი? თუ არა და ეს უკვე თუ ოთხივე გადაახლოს დონეზე თუ არა ინდივიდუალურ პოლიტიკურ. თუ ოთხივე გადაახლოს უკვე და შანსები ძალიან მაღალია. ეს იმას ნიშნავს, რომ ქართულოცნება მარტო ვერ მართავს უკვე სახელმწიფოს. ამიტომ ეს უნდა გესმოდეს და უნდა მოთხოვოთ პოლიტიკურ პარტიებს კონკრეტულ ოჯახამდე როგორ დავა ეს მათი წარმატება, ანუ ქართულოცნების წარუმატებლობა. ამან ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ გვიდავრეს რა უნდა იყოს მესიჯები ერთის მხრივ ჩვენ შიშის ფაქტორი ვახსენეთ, რომ აი რევანში არ იქნება პირიქით ოპოზიციურმა პარტიებმა უნდა დაიწყონ მუშაობა ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნისთვის, უნდა დაიწყოს რეფორმები აქ პროცესში, ქართული ქარტია შემოდის. რა თქმა უნდა, უამრავ საკითხებზე იქნება საუბარი. მაინც პირველში ეკონომიკურ რაღაც განვითარებაზე უნდა იყოს აუცილებლად. როგორ იქნება მაგალითად გადასახადების სისტემა, როგორ იქნება ძალიან ბევრ საწუხებს განათლების სისტემა, სკოლაში რა ხდება, სკოლაში ძალიან ძიმე მდგომარეობა, ახალგაზრდა ოჯახებს როგორ იქნება გარდა იმისა, რომ აღნიშნავთ სიტყვაზე ოჯახის სიწმინდის დღეს და ამით ვამაყობთ, არა, რომ მრავალ ოჯახიან, მრავალშვილიან ოჯახებს რა ექნებათ? ექნებათ რამე უპირატესობა გარდა იმისა, რომ 17 მაინც გამოვლენ და ყველა ეცხოთ აყოჩა-ყოჩა რამაგრები ხართ. ანუ ყოველ ადამიანთან უნდა მიიქცეს. კონტექსტში აუცილებლად უნდა ვახსენოთ ზუგდიჩი დატრიალებული ტრაგედია. მით უმეტეს, რა რა თქმა უნდა, ზამშოვანი, ეს არ არის ერთი ფაქტი, სამწუხაროდ საუბედურო და უსამძიმრებ ყველა იმას ვისაც შეეხო, მაგრამ ეს არის მთელ საქართველოს ტრაგედია, იმიტომ რომ აქ ჩანს როგორც წვეთ წყალში თუ რა მდგომარეობაშია, ქვია, სოციალურად დაუცველი ადამიანები და მოქალაქეები საქართველოში. ჩვენ ვახსენეთ ცოტა ხნის წინ ქართული ქარტია, ამ ნაწილში სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა კითხვა რამდენიმე დღის წინ პრესკონფერენციაზე, მან მოუწოდა პოლიტიკურ პარტიებს, რომ რაღაცნაირად შეჯერდნენ ტექნიკური მთავრობის შემადგენლობის შესახებ. ის ფიქრობს, რომ წინასწარ ამ მომჩეველმა უნდა იცოდეს თუ ვინ იქნება ტექნიკურ მთავრობაში და ვინ იქნება ამ მთავრობის პრემიერ-მინისტრი.
მაგრამ არ გამოდის. მოდი მე მთელ ჩემ ცხოვრება პოლიტიკაში ვარ და პოლიტიკა ცოცხალი ორგანიზმია, ცხალი ვიცი. მომხრე ხართ რომ ეს იყოს საჯარო? მე მომხრე ვარ რომ რაღაცა შეთანხმდნენ. ანუ როგორც სალომე ზურაბიშვილმა თქვა, პოლიტიკური პარტიები ჯერ კიდევ ჭიდაობენ. ხო, მაგაზია. ამიტომ ჩემთვის მნიშვნელობა კონსესუსს. ან რატო ვერ თანხმდებიან? ნებისმიერი ვარიანტის ახსნა შეიძლება. მე მაგათ როგორც ექსპერტი შემიძლია ახსნა, რატო ვერ შეთანხმდნენ, თუ მექნება არგუმენტები, რატო ვერ თანხმდება მაგამ. ყველაზე უფრო ცუდია ბუნდოვანება. მაგრამ ამდენად აუცილებელია ტექნიკური თავრობა. თუ თანხმდებიან მე მომწონს. მაგრამ თუ ვერ თანხმდებიან, მეც მე ეჭვემპარება, რამდენად აუცილებელია დღეს ამაზე ლაპარაკი. ამიტომ ეს ამომრჩევლს მიეხმარება თუ არა გადაწყვეტილების მიღებაში. კამათი, კამათი არ მოეწონება ამომრჩევლს. ახლა არ არის ამის დრო ბევრი ლაპარაკოს ამას. ამის დრო ამბულთ არა. მე სახ მაგალთან ერთი წელი იქნება თუ ორი წელი იქნება რამდენად ეს ქართულწება ხო შედის პარლამენტში ნებისმიერ შემთხვევაში არ შეიძლება პირველ ადგილზე დგას მაგრამ ეს არის ჩასო გამარჯვებს სხვა რაღაცა პირველ ადგილი ერთია გამარჯობა მეორეა ქართულწება მუცესობაში დარჩება თუ ეცოდნება რომ ხო ერთი წელი იქნება ტექნიკური თავრობა შანსები აქვს თუ არა მას რომ დაბლოკოს რაღაცა ტორპედირება განახორციელოთ ყველაფერი ყველა რისკი გათვლილია თუ არა რომ ამ ერთ წელიწადში ისე როგორც ახლა ბლოკავს ვერობითაც საგამოძიებო კომისიების შექმნისაკეთს ისე შეიძლება ამ ერთ წელიწადში რამდენად მოახერხებს ქართულწება ისე დააზიანოს ერთიანი ოპოზიცია, რომ შემდეგ ერთი წელს არჩევნებზე, როცა იქნება, რა, თქვა, რომ არაფერ დამკვირვებლების სცენარი არის, ისე მე მომეცით ხმა. ანუ ისე უკან არ დაგვიბრუნდეს ჩვენ, მაგალითად, არასწორად გათვლილი სტრატეგია. ამიტომ მე აქ უფრო მეტ რისკებს ხედავ ჯერ, იმიტომ პასუხები არ აქვს რისკებზე, ვიდრე კმაყოფილი ვარ, რა კარგია, ტექნიკური მთავრობა ერთ წელში ყველაფერი შეიცვლება. არა, მე ამის მომხრე ვარ, თუ მე მექნება მეტი ფაქტი. თუმცა რომ და გამოცდილება მაჩვენათ თუ არა მაჩვენის ოპოზიციისთვის რომ რეალურად კონსესუსს ალტერნატივა არ აქვს, შეთანხმებას ალტერნატივა არ აქვს კოალიციური მთავრობის შემთხვევაში და მათ აუცილებლად მოუწევთ მოლაპარაკებების მაგიდასთან ერთად. კატასტროფა იქნება მაშინ. ანუ ოპოზიციას კარგად უნდა ესმოდეს, რომ თუ ისინი ვერ თანხმდებიან ერთობლივ რაღაც ქმედებებზე, იმარჯვებს აუცილებლად გარდაუვალი ხდება გარდაქმნა ვადამდელი არჩევნები და იქ უკვე ქართულისებრ უფრო წარმატებას მიაღწევს. იმიტომ რომ აღმოჩნდება რომ ოპოზიციას არ შესწევს უნარი პარლამენტში საერთოდ ეპოვოს. ამიტომ ეს ძალიან სერიოზული გამოწვევა იქნება. ჩვენ ძალიან საინტერესო დღეები გველის 27 ოქტომბრიდან როცა დარწმუნებული ვარ რომ ქართულოცნება დამარცხდება და დაიწყება რაღაც ახალი ეტაპი საქართველოს. მაგრამ აქ ბევრი არა მარტო ზეიმის გვი დროგი იქნება, ბევრი გამოწვევა საქართველოს სულ სხვა ეპოქაში შევა და სულ სხვა რეალობაში საჩვენად ქონდა მზად უნდა ვიყოთ ამისათვის. მაგრამ თუ კი ხელისუფლება მარჩევნები გააყალბა და საერთაშორისო პარტნიორებმა თქვეს რომ ეს შედეგები არასახავს ქართველი ხალხის ნებას, სურვილს, ამ შემთხვევაში თქვენ როგორ ფიქრობთ, თქვენ კარგად იცნობთ ქართული ოსნების პოლიტიკას, თქვენი აზრით როგორ იქნება, აი ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა, ის ყველაფრის ფასად შეეცდება რომ კლავ დარჩეს ხელისუფლებაში და არ დათმოს ძალაუფლება? მე ხოლმე მე თანამდებობით კარგად ვიცი ერთი რამ, რო ქართულწებაში ყველა საშინო სიზმარშიც ვერ წარმოუდგენია ცისხლის დაღურვა. ანუ ყველაფერს უნდა ისე მოიპოვონ, რომ სიცხლე დაიღვაროს. ამიტომ ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რათა შენარჩუნონ ძალაუფლება და მაქსიმალურად შეეცადონ, რომ ეს არ მოხდეს სიცხლის დაღურვით. ამიტომ საჭიროა ძალიან სერიოზული ყურადღება ოპოზიციიდან, რათა რამე მას არ დააბრალონ. მე არ ვფიქრობ, ქართულწება არა წავსვლელიცაა და დიდი სიამოვნებითაც განახორციელებს. ისინი უბრალოდ რომ მათ წინააღმდეგ იმუშავებს ეს. ამიტომ მათი თავარი ამოცანა იქნება თუნდაც შეინარჩუნონ ძალაუფლება, რომ შეიძლება ვიღაცებს დააბრალონ. იპოვონ ვიღაცა, ვინც აღმოჩნდება, რომ შუბზე წერება ოპოზიცია სიტყვაზე. ამის გამორიცხოთ არ შეიძლება. ამიტომ მაქსიმალურად ყურადღებით უნდა იყოს ოპოზიცია, რომ ქართულწება მაკეთ არ შემოუტრიალოს მათ რაღაცა ძალადობრივი ქმედებებზე, ქვია, ღონისძიება, იმიტომ რომ მათ არ უნდა ციხლის დაღვრა, მაგრამ ისინი ამაზე წამსვლელები არიან. მაგრამ ისე წავლენ, რომ შეიძლება ხელები შეახოცონ ოპოზიციას, რაც რა თქმა უნდა არ იქნება მნიშვნელობა. რა შეიძლება ჩვენ საერთაშორისო შორისო პარტნიორებს ჩვენ ხედავთ ფაქტობრივად ყოველ კვირას შეჩერებული დახმარების შესახებ, ცოტა ხნის მაყურებელს მოუყევით კიდევ ერთი ამერიკული დახმარების შესახებ, რომელიც შეჩერდა. შესაძლოა თუ არა საქმე მივიდეს იქამდე, რომ მაგალითად ბიძინა ივანიშვილის ფინანსური სანქციების შესახებ გამოაცხადოს ჩვენმა მთავრმა სტრატეგიულმა პარტნიორმა? ანუ რაზე იქნება დამოკიდებული კონკრეტული გადაწყვეტილებები ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ამჯერად არჩევნების კონტექსტში? რომ ისაუბროთ სანქციები უკვე ის რომ ხელსინკის კომისიამ უკვე გააჟღერა. ხელსინკის კომისიას ხუმრობა არა, ძალიან მნიშვნელოვანი. გულისხმობთ თაღლითულ კონცენტრატორთან დაკავშირებით ივანიშვილის ფარულობას, რა თქმა უნდა. ანუ იქ რა კი იქ ეს წინდება შემოშავდა. ეს იმას ნიშნავს, რომ მათ კარგად იციან რა ხდება და ესე უბრალოდ კეთებულებების გარეშე არის საუბარი. გამორიცხული. ეს კონგრესმენების და სენატორების კომისია მთავრობასთან ერთად. ეს ფანტეს ასეთი სერიოზული კომისია გონსოპლიოში არ არსებობს, როგორც არის ხელსინკის კომისია. ხო, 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 ხო,
ციციან და როცა ამიტომ რაკეს გაჟღერდა ისინი ამას გააკეთებენ როგორც კი ჩათვლეს გასაკეთებელი ეს არის შეტყობინება მე მაინც გონია რომ სერიოზული საქციები წამოვა არჩევნების შემდეგ თუ ჩვენ დასავლელი პარტნიორები მიხვდებიან რომ საქართველოს ცალსახად გზაიღო რუსეთსაკენ ეს სანქციები და ეს კონკრეტული გადაწყვეტილებები შესაძლოა იყოს არამარტო ამერიკის მხრიდან არამედ ევროკავშირის მხრიდან მე როგორც წესი სტანდებში მუშაობენ რასაც ღებულ ამერიკა უფრო თამამ ამერიკა ხო სახელმწიფოა ამიტომ როგორც კი ამერიკა ღებულობს რაღაც გადაწყვეტილებას კაფიო და ცალსახად ჩვენ უკრაინაში ხედავთ და რუსეთში მე ვხედავთ მაშინვე თუ არა უფრო იოლად მერე ბრიუსელი ღებულობ ასეთ გადაწყვეტილებას ეხლა ცოტა ევროპა დღეს ამ წუთში ცოტა მოიკოჭებს იმიტომ რომ ახალი მთავრობაა და ჯერ კიდევ ჩამოყალიბებულა ევროკავშირის მთავრობა მაგრამ სადღაც რამოდენიმე თვეში უკვე ისინიც უფრო კაფიო პოზიციებს დაიკავებ როცა უკვე ყველა ახალი კომისარი თავის ადგილს დაიკავებს მაგრამ დღეს რა თქმა უნდა ლიდერი ამერიკაა და მე მაგათ ვარ დარწმუნებული რომ ამერიკელების მიერ მიღებული დასაბუთებულ და სხვანაირად ესე რაკეთებენ დასაბუთებულ აგაქვია ტკიცებულებას მოიტანენ რა დამაჯერებელი იქნება ევროპისათვისაც აი თქვენ ამერიკა ახსენეთ და საუბრობთ თავის სტრატეგიულ პარტნიორზე ამ მიმართულებით ხელისუფლება მუდმივად საუბრობს დონალდ ტრამპზე და ამბობენ რომ მათი პოლიტიკა დონალდ ტრამპის პოლიტიკას ემთხვევა რადგან ორივე ხადაგებს სიმშვიდეს მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს ომი არ ყოფილა და ასე შემდეგ ის რომ ქართულოსნება სიმშვიდის საფუძველი არ უნდა კონდეს ტრამპის მოსვლის შემთხვევაში ეს ცხადია და ამის შესახებ ჩვენ არერთი გადაწყვეტილება ვნახეთ მათ შორის მეგობარი აქტის ავტორი არის სწორედ რესპუბლიკელი წარმომადგენელი საფუძვხარო ტრამპი უფრო გეოპოლიტიკურად აზროვნებს ანუ არა მარტო ნუ ისე იმდენად უფრო რესპუბლიკელებიც ესე მაგრამ ძიზა ტრამპი უფრო რესპუბლიკური პარტიის კაფეო გამოკვეთილი უფრო ფიგურა ყველას არ ფიქროს მის თავარია გეოპოლიტიკა მაშინ როცა დემოკრატებისათვის და რესპუბლიკელების სხვა ნაწილისათვის ღირებულებებია მშვენივარი ადამიანის უფლებები დემოკრატია ინსტიტუტები და ასე შემდეგ ასე რომ ტრამპისთვის კავკასია არის რუსეთი ეს ძალიან ისა კაფეოა თუ კავკასია თუ რა წინამდგება თუ ხალხი არებს დემოკრატიისათვის ის იტყვის რომ რა ვქნა ეხა ხო ჩავყვებები ქართველებს იმაში ანუ თანა თუ ტრამპი ნახავს აქ ჩინეთი ფეხს იკიდებს ეს მის უკვე წითელი ხაზია რუსეთი ისე არა როგორც არის ჩინეთი იმიტომ რომ რუსეთი არაფერი არა ტრამპისათვის რუსეთ ეკონომიკა გაპარტახებულია აგერ უკრაინა უკრაინაში სამართლი აგერ უკრაინა უკვე უტევს კურსკში აშკარა ჩანს რომ რუსეთი არ არის ისეთი ამ მიმართულებითაც ოცნების პროპაგანდა განდა და რიტორიკა სინგრება. რა თქმა უნდა, და შესაბამისად რუსეთი რო არარაობა უკვე ყველა ხედავს. ყველა მისი პოტენციური მოწინააღმდეგე, მაგალითად თუ გინდა ჩინეთი, თუ გინდა თურქეთი, ვისაც ინტერესები აქვს რუსეთის ტერიტორიაზე, არა? აღარ ლაპარაკობ ისეთ სახელმწიფოებზე, რომლებიც ხედავენ რუსეთის შესაძლო აგრესიას, ყაზახეთი მაგალითად ასე და რა. ყველა ხდება რომ თორმე რუსეთი არ არის ესეთი საკმაოდ უკბილოდ ყოფილი ყველაფერთან ერთად. დამფუძნ ტრამპისთვის მშვენივარია ჩინეთი. და რუსეთი და თუ ნახავთ ჩინეთი მოაჭდა საქართველოს და აგერ ანაკლიაში და ასე შემდეგ თავის ინტერესს ახორციელებს ეს მისთვის იქნება ყოველდღიური მიუღებელი და კიდევ საკითხავი იქნება რატო უჭერდნენ ხარს ქართლოსნებაში ტრამპს იმიტომ რომ ტრამპი დაუნდობელი იქნება თუ ნახავს რომ ამერიკის დაუძინებელი მტრები ეპუტინებიან უკვე კავკასია საქართველოს სახით ხო ამ კონტექსტში ირანის უნდა ახსენოთ ნახეთ ირაკლი კობახიძე თეირანში როგორ იყო და ჯობ დაყოფილიყო და კობაგა ვიღაცა მაინც ირანი ჩვენი ახლო მეზობელია იქ უნდა ყოფილიყო საგავსაკუთრებელი მინისტრი და არა პრემიერ-მინისტრი თურქეთი არ ჩავიდა და პირის ზონაზე და აზერბაიჯანი რომ მეზობლები არიან ჩვენ არა ვართ ირანის მეზობლები ამიტომ საკმაოდ თამამად შეიძლებოდა იქ ჩასულიყო ვინმე სხვა არ ჩასულა არ იქნებოდა სწორი საგარეო საქმეთა მინისტრი იქნებოდა ყველაზე კარგი ვარიანტი ირანში ჩასვლისა დიდი მადლობა სტუმრობისთვის და სტუდიაში მობრძანებისთვის ფორმულას კითხავს პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი პასუხობს